მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი გადაცემის წამყვანი ლუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელი ჩვენს გადაცემაში ვისაუბრეთ ზამთრის პერიოდში მომატებულ დაავადებებზე, რომელიც უფრო ბავშვებში ვლინდება, ანუ რა დაავადებები მიმატებს ბავშვებში ზამთრის პერიოდში, როგორ დავითვლოთ თავი და რა დროს უნდა მივაკითხოთ ექიმს. ამ საკითხებზე კი საინტერესო რჩევებს მოგვცემს ბორჯომის მრავალ პროფილური სამედიცინო ცენტრის ჯო ჰოსპიტალის ექიმი პედიატრი ნატო სანადირაძე. მოგესალმებით ქალბატონო ნატო და მადლობა მოძველისთვის. მადლობა თქვენ. ქალბატონო ნატო, პირველ რიგში რომ ახსნათ, აი ზამთრის დადგომასთან ერთად იმატებს ბავშვებში აი სეზონური დაავადებები, რომელი უფრო ხშირი არის და არის უფრო გამოკვეთილი და რა პრობლემებით მოგმართავენ თქვენ ძირითადად ბავშვების მშობლები ზამთრის პერიოდში? ზამთრის სეზონის დადგომასთან დაკავშირებით აუცილებლად აქტიურდება ვირუსული ინფექციები, რაც აშკარად გამოიხატება მომართვიანობაში. უმეტესწილად აღინიშნება ზემოსასუნთქი გზების მწვავე რესპირატორული ინფექციები თავისი თავმდები გართულებებით, რაც ძირითადი მიზეზია მომართვიანობის. აგრეთვე ამ ბოლო წლებში რატომღაც წამოიწია ბუჯნაწლავის ტრაქტის ვირუსულმა ინფექციებმა, რომელთან ძირითადი სეზონი იყო ზაფხული, მაგრამ ამჟამად აქტიურად არის ეს ინფექციებიც. ეს იძლევა იმის საბაბს, რომ პაციენტებმა დროულად მიიღო ზომები გართულებების თავიდან ასაცილებლად. რა არის ხოლმე ძირითადად გამომწვევი მიზეზი ამ სეზონური ინფექციების დაავადებების? ძირითადად ვირუსები, რომლებიც აქტიურდებიან განსაკუთრებით კლიმატის შეცვლასთან დაკავშირებით. მას ხელს უწყობს ორგანიზმის გადაცივება, არახელსაყრელი გარემო პირობები, რაც ვირუსისთვის აქტიურობის ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი არის. ამიტომ ვცდილობთ, რომ მომზადებული შევხვდეთ სეზონს გრიპთან დაკავშირებით და სხვა რესპირატორული ინფექციებისგან თავის დასახდებად. როგორ უნდა დაიცვან მშობლებმა ბავშვები ზამთრის სეზონური დაავადებებისგან? ანუ რა უნდა გააკეთონ, იმიტომ რომ რთულია ბავშვთან ასე ვთქვათ დაამყარო ისეთი ურთიერთობა, რომ არის და თავიდან ეს სეზონური ინფექციები ბავშვი დადიან სკოლაში პატარა ასაკში და აი რა უნდა მოიმოქმედონ მშობლებმა ამისათვის? პრობლემა პირველ რიგში უნდა უზრუნველყო ბავშვის კომფორტული გარემო შექმნა. ძირითადად ეხლა შექმნილი ვითარების გამო ძირითადად საბავშვო დაწესებულებები ძირითადად გადასული არის დისტანციურ რეჟიმზე, ამის ძირითადად ბავშვები არიან სახლში. ამიტომ პრობლემა უნდა უზრუნველყო ბავშვის სრულფასოვანი კვება, უნდა მოარიდონ თავშეყრის ადგილებს, მოახდინონ ჰიგიენის ზედმიწევნით დაცვა და უზრუნველყონ პადარები მეტად სრულფასოვანი კვებით. სრულფასოვანი კვება იწვევს ორგანიზმის იმუნიტეტის ამაღლებას და ძლიერი იმუნიტეტის მქონე პაციენტები ნაკლებად იღებენ ამ ვირუსის შემოტევებს. ამიტომ ძირითადად მშობლებს მოუწოდებ, მოიხსნას სტრესული მდგომარეობა, განეწყონ პოზიტიურად და იზრდნენ თავისთანი შვილების ჯანსაღი კვებისთვის. არის რაიმე ისეთი აი ამ კვებაში თქვა თუ დაუკონკრეტებით, რასაც უფრო უნდა მივაქციოთ ყურადღება, მაგალითად ისი მიღება შეიძლება, რომ გავააქტიუროთ აი ამ პერიოდში ბავშვებისთვის იმუნიტეტის თქვა დასამაღლებლად? ძირითადად პედიატრები ვცდილობთ, რომ ბავშვები დავიცვათ ზედმეტი ქიმიური ვიტამინებისაგან. ამიტომ დედებს, რომლებიც ძირითადად დაკავებულები არიან თავიანთი შვილების მოვლით, გუთხრათ, რომ ბუნებრივი ვიტამინები ხი რიბოსტნეული ჩართონ ბავშვების ყოველდღიურ რაციონში, რადგან ეს სასტიკვება არის უფრო შედეგიანი, ვიდრე ის ქიმიური პრეპარატები, რომლებიც ვერდით მოვლენებით გამოირჩევიან. ქალბატონო ნატო, თქვენც აღნიშნეთ, რომ ხა იმატებს სხვადასხვა დაავადებებით და ერთ-ერთი აქტუალური არის გრიპი, როგორც ასევე ჩვილბავშვებში, მოცდილებში, დიდებში და გვაინტერესებს, ანუ
პრევენციის მიზნით, თუნდაც რა ასაკში შეიძლება ვაქცინასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, ისწრებიან ბავშვებში თუ არის მიზან შეწონილი და რა პერიოდიდან შეიძლება რომ უკვე დავიწყოთ აცრა გრიპის ვაქცინით? Грипе ცხობა ყველაზე ვერაგ ინფექციურ ვირუსულ ინფექციათ. ამიტომ მისი პრევენცია აუცილებელ პირობას წარმოადგენს. რა შეეხება ვაქცინაციას, ბავშვთა ასაკში, ბავშვს რომელსაც აქვს ძლიერი იმუნიტეტი, არ არის ხშირად მოავადე, ვაქცინაციას ჩვენ არ თვლით ამ სეზონურ ვაქცინაციას მიზანშეწონილად, მაგრამ არის რისკი ჯგუფიანი ბავშვები, რომელთა ვაქცინაცია დაგეგმილია და ყოველ შემოდგომაზე ხდება მათი ვაქცინაცია, განსაკუთრებით დიაბეტიანები, ასთმური მოვლენებით მოავადე ბავშვები, პროგრესირებადი დაავადებით დაავადებულები და ასე რომ ბავშვებში ასე მასიური ვაქცინაციას არ თვით მიზა შეწონილად, გარდა რისკ ჯგუფებისა. გასაგებია. რა გამოკვლევები და ანალიზები შეიძლება პრევენციის მიზნით ჩაუტაროს მშობელმა ბავშვ ზამთრის პერიოდში დადგომასთან დაკავშირებით, აი ძირითადად და რამდენად ხშირად უნდა მიმართონ ექიმს, აი პრევენციის თვალსაზრისით გულისხმობ? გარემო სიტუაციების გამო მიმართვიანობა ამჟამად სამედიცინო დაწესებულებში მიმართვიანობა შეზღუდულია. რა შეიძლება გამოკვლევს ასე რუტინულად რომ დადგა ზამთარი და აუცილებლად ბავშვი და ჩაუტარდეს ესა თუ ის გამოკვლევა, ანალიზი არ ხდება. ეს ხდება ექიმის დანიშნულების მიხედვით იმ სიტუაციის შესაბამისად. ეს გამოკვლევა შეიძლება იყოს დაწყებული უბრალო სისხლის საერთო ანალიზიდან მაღალტექნოლოგიური გამოკვლევებით. ასე რომ ისე რომ ანალიზები გაკეთდეს რაიმე, ეს არა, საჭიროების მიხედვით. გასაგებია. ქალბატონო ნატო, ხშირად გვსმენია ჩვენს გარშემოყოფებსაც, ჩვენს გარშემოყოფებსაც, აი რამდენად მისაღები არის და რამდენად შეიძლება ბავშვებში საოჯახო მედიცინის კურნალობა, რადგან ხშირად მიმართავენ ამ გზას მშობლები და აი თვით კურნალობის მეთოდებზე მინდა გკითხოთ, რამდენად მისაღებია ბავშვისთვის და რა შედეგამდე შეიძლება მივიდეს კარგ შემთხვევაში და ცუდ შემთხვევაში თვით კურნალობა? საოჯახო მედიცინის მკურნალობას ჩვენ ექიმები არ ზღუდავთ, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს ექიმთან რეკომენდაციის შემდეგ. მით უმეტეს სიტკურნალობა დედის მიერ ექიმიური პრეპარატების ყოველთ დაუშვებელია. ამან შეიძლება გამოიწვიოს დიდი გართულებები, რაც სამალევნო შეიძლება იყოს. გასაგებია. სეზონურ დაავადებებთან ერთად წელს პირველად უკვე მთელი მსოფლიო ებრძვის COVID-19 და აი გაინტერესებს ბავშვებში რამდენად რთული არის ეს ვირუსი და როგორ ავიცილოთ ბავშვებში COVID-19 გარდა ამ სეზონურ დაავადებებს, რადგან ესეც ემატება უკვე წელს ამ პერიოდში. პრევენტიული სიტუაცია გამოიწვია ის, რომ ეს კორონასთან ბრძოლა ცოტა გაძნელდა. ეს გაძნელდა იმიტომ, რომ არ არის შესწავლილი გენეტიკური კოდი. თავიდან მუსირებდა საზოგადოებაში აზრი, თითქოს ეს კორონავირუსით ბავშვები არ ავადდებიან. მაგრამ იმდინარე სტატისტიკამ დაგვანახა, რომ კორონა არ ახასიათებს რაღაც ტროპიზმი გარკვეული ასაკების მიმართ. ის შეიძლება დაემართოს ყველა ასაკის ადამიანს. ამიტომ მათ შორის ბავშვებსაც თავისი ქართულებებით. ამიტომ კორონასთან პრევენცია არის ისეთივე როგორც სხვა ნებისმიერ ვირუსული ინფექციების მიმართ ტარდება პრევენციული. უნდა დავიცვათ ის ოქროს სტანდარტი, რასაც მოგვიწოდებენ ეპიდემიოლოგები. ეს არის პირბადე, ეს არის სოციალური დისტანცირება, პირადი ჰიგიენის ზედმიწევნით დაცვა. ამიტომ რაიმე სპეციფიურ ღონისძიებას ჩვენ კორონავირუსის პრევენციისთვის ვერ ვახორციელებთ, რადგან არ ვიცით რა ხდება და ალბათ მომავალი გვიჩვენებს ყველაფერს. გასაგებია. რამდენად რთულად გადავთ, იმიტომ რომ თავიდან იყო ეს მოსაზრება, რომ იშვიათად ხდებოდათ ბავშვებს და ისინი უფრო გადამტანები იყვნენ და მარტივად გადავთ. ანუ ამას ვინარჩუნებ კიდევ, ანუ ასე არის ნამდვილად ბავშვებში თუ უფრო რთული გართულებები შეიძლება მოყვეს? შეიძლება მოყვეს, ეს გაჩნია როგორ შეხვდება
ბავშვის ორგანიზმი ამბერ აქ ინფექციას. თუ ორგანიზმი ძლიერია, იმუნური პროცესები აქტიურია, ეს მიგვანიშნებს, რომ შეიძლება საერთოდ უსიმპტომოდ წავიდეს და არაფერი გართულება არ მოქცეს. მაგრამ ისედაც ქრონი ბავშვებში არის, ქრონიკულად მოვალდე ბავშვები, რომელთანაც არის შანსი, რომ გართულებები წავიდეს. Так, ბატონო, მადლობა კიდევ ერთხელ რჩევებისთვის და გადაცემის ბოლოს, აი რომ შევაჯამოთ, რა რჩევებს და რეკომენდაციებს მიცემთ მშობლებს ამ ვირუსის სეზონური ვირუსის ანთრის სეზონური ვირუსის დადგომასთან დაკავშირებით და რა სიმპტომებს უნდა მიაქციონ უფრო ყურადღება და რა უნდა მოიმოქმედონ და როდის უნდა მიმართონ ექიმს, აი რაზე გაამახვილონ ყურადღება, როგორც ყოების თვალსაზრისით, როგორც მედიკამენტის და მიმართვიანობასთან დაკავშირებითაც ექიმთან და შევაჯამოთ საბოლოოდ. მე მოუწოდებ მშობლებს დაიცვას ყველა ის წესი, რასაც გვთავაზობს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია. ეს არის ერთადერთი ყველაზე დიდი გამოსავალი. მოუწოდებ დაიცვან პატარები თავშეყრის ადგილებისგან. კვებონ ჯანსაღად, ზომიერი ფიზიკური აქტიურობა. მედიკამენტების თვალსაზრისით შეიძლება რამე ვთქვათ მივიღოთ პრევენციის მიზნით ვირუსებთან დაკავშირებით, მაგალითად გრიპთან დაკავშირებით, აი რაიმე მედიკამენტები რომ მიიღონ წინასწარ ბავშვებს. იმ შემთხვევაში თუ ბავშვი ვერ ღებულობს სრულფასოვან კვებას, მაშინ შეგვიძლია ჩვენ დავტვირთოთ საბავშვო ვიტამინებით, რა თქმა უნდა ექიმის რეკომენდაციით. ისე რომ ციტიმურად მშობლები აქტიაკებიდან იღებენ წამლებს და აზრებენ ბავშვებს, ეს ყველა დაუშვებელია. გასაგებია. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისათვის, ჯანმრთელობას გისურვებთ, რადგან ბავშვებს ნამდვილად ჭირდებათ ახლა პედიატრები ამ სეზონთან დაკავშირებით. მეც მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის და მოვიკითხოთ ჩემი პაციენტები, რომლებთანაც კარგა ხანია უშუალო კონტაქტი არ მქონია. ჯანმრთელობას უსურვებ და ყველაფერ კარგს. მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენს ჯანმრთელობას უსურვებთ თქვენს პაციენტებს და სრულიად საქართველოს. მე კი ჩემს მენელს და მაყურებელს მომდევნო ხუთშაბათამდე დავემშვიდობები, შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობდით ზამთარში მომატებულ სეზონურ დაავადებებთან დაკავშირებით, რომლებიც უფრო ბავშვებს ეხებოდა. ამ საკითხებზე კი საინტერესო რჩევებს გვაძლევ და ბორჯომის მრავალპროფილური სამედიცინო ცენტრის ჯევ ჰოსპიტალის ექიმი პედიატრი ნატო სანადირაძე, მადლობა ქვაბატონო ნატო და დაგევშვიდობები. მე კი ჩემს მენელს და მაყურებელს მომდენო ხუთშაბათამდე დავემშვიდობები ახალი თემით და ახალი სტუმრით შეგვხვდებით მომდენო ხუთშაბათს პროექტში.